Radio Med FM წარმოგიდგენთ. Მათთვის, ვინც ცხოვრების ჯანსაღს წეს ირჩევს და დილით ადრე იღვიძებს. Მათთვის, ვინც ახალ დღეს განახლებული ენერგიით ხვდება. ვინც ცნობის მოყვარეა. ვინც მხიარულია. ვისაც უყვარს რადიო და უსმენს Med FM-ს. ყოველ დღე, შაბათკვირის გარდა, დილის 8-დან 10 საათამდე. ყველაზე ენერგიული, ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე მატონიზირებელი. დილის გადაცემა ვიტამინი. Radio Med FM-ის ეთერში. ტალღაზე FM 103. Сейчас я могу руку кидать вот хил дилам шудобиса, могу салмебит ყველას, ვინც ახლა ამ წუთებში შემოგვიერთდა და აუცილებლად შემოგვიერთდით. Радган зогодат ჩვენ არერთხელ გვისაუბრია აფხაზეთის შესახებ, მის განსაკუთრებით რა ზაფხული დადგა მისი კლიმატის თუ ასე ვთქვათ იმ პლუსების შესახებ, რომელიც მას ჰქონდა და მით უმეტეს, როდესაც თუნდაც ბავშვობაში მე მახსოვს, რა წარმოადგენდა და რა ნიშნავდა აფხაზეთი, ეგა ჩვენ არერთხელ აგვიღნიშნა სამი შესახებ. მე პირადად მაგალითად სანამ აფხაზეთში ჰქონდა საშუალება რომ დაგვესვენა და მე დარწმუნებული ვარ ყველა თბილისელს, ძირითადად ასე ვთქვათ ყველანი სწორედ აფხაზეთში მივდიოდით დასასვენებლად და ნამდვილად აი როდესაც მოდის ზაფხული, არ არსებობს ზაფხული, რომ აი ეს ნოსტალგია არ მქონდეს ხოლმე. მახსენდება ყველაფერი. აი დაწყებული მართლა ხა ჩვენ როდესაც ამინც ვამბობთ ხოლმე იმ კლიმატიდან, რომელიც განსაკუთრებულად უნდა აღინიშნოს და სხვათა შორის აი დღევანდელი დღეც მე სპეციალურად შევხედე და დავაფიქსირე, რომ ყველგან წვიმდა საქართველოს ტერიტორიაზე, ერთადერთი სოხუმში იყო მზე და მე აქვე მინდა ჩვენს მენელს უთხრა, რატომ დავიწყეთ აფხაზეთზე საუბარი. Სწორედ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი არაჩვეულებრივად ლამაზი ქალბატონი არ შემიძლია ეს არ გავახმოვანო. ქალბატონი ქეთევან ბაკარაძეა ჩვენთან სტუმრად, რომელიც თან ამავე დროს ჩვენთვის მართლა სურპრიზი იყო, რომ არის თან ხუთი შვილის დედა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ქეთევან, თქვენი დატვირთული გრაფიკის მიუხედავად რომ მოახერხეთ და მოხვედით ჩვენთან, მადლობას გადაგიხდით და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რომ მე ხა ჩვენ სურპრიზი ზევახსენით ეხა თქვენც გაგიმხელთ. ფაქტობრივად ჩვენი რადიო, პირველი სამედიცინო რადიო დაიწყო 15 ოქტომბერს მუშაობა და დღეს გვაქვს აი ამ სეზონის ასე ვთქვათ დამაგვირგვინებელი გადაცემა. კი, ემშვიდობებით ჩვენს მსმენელებს ზაფხულის პერიოდში, ანუ კარგად უნდა დავისვენოთ, მსმენელებს დაისვენები და უკვე სექტემბრიდან ახალი ენერგიით, ახალი შედეგებით და მოკლედ ახლად დავიწყებთ ყველაფერს. მაგრამ მანამდე აი თქვენ გაქვთ ახლა საშუალება რომ ასე ვთქვათ მოეფეროთ ჩვენი არამარტო რადიოს პირველი სამედიცინო რადიოს მსმენელებს, არამედ ზოგადად სწორედ იმ აფხაზეთის დევნილებს ალბათ, რომელთაც ალბათ განსაკუთრებული მოფერება, განსაკუთრებული გაფრთხილება სჭირდება და მე ვიცი რომ თქვენ რაღაც გასვლით ღონისძიებებს გეგმავთ ამასთან დაკავშირებით და მოკლედ თქვენ გითმობთ ახლა Med FM 103-ს. Ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის, მიესალმები მაყურებელს, უბრალოდ რადიო მსმენელს და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ არა მარტო მოწვევისათვის, არამედ ესე ძალიან ლამაზად და პოზიტიურად წარდგენისათვის აფხაზეთის. ეს ნამდვილად არა მარტო ჩემისად კი არა, ვიცი რომ ეს სრულიად საქართველოს და სიმართლე გითხრას დამაბრუნეთ ახლა იმ ჩემს ბავშვობაში, რომ სიმართლეც ძალიან დიდი ღრმა ნოსტალგია მაქვს, ძალიან დიდი მეცვიტოობ რომ ეს არ იქნება რაღაც ესეთი ფრთაში უსხმელი ოცნება, არამედ იქნება რეალობა და ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით აფხაზეთში. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენც მაგის იმედი გვაქვს. აუცილებლად იქნება ეს. რა შეეხება თვითონ აფხაზეთის ჯანდაცვის საქმიანობას? დია. ანუ მოგახსენებთ რომ ეს არის ძალიან სპეციფიური სამინისტრო, სპეციფიური უწყება, რომელიც სპეციფიურ კონტინგენტს ემსახურება, ანუ დევნილი ბენეფიციარები, ეს განსაკუთრებული ჯგუფია, მიუხედავად იმისა რომ საქართველოში არის ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველი, ჩვენ ვიცით როგორი მძიმე სოციალური ფონი აქვს ქვეყანაში, თუმცა ეს არის განსაკუთრებულად მოწყვეტილი კატეგორია, განსაკუთრებით მაქვს მხედველობაში ის ნაწილი დევნილი მოსახლეობის, რომელიც რეგიონებში ცხოვრობს და
კოლექტიურად ჩასახლებულ ცენტრებში ცხოვრობს და ის პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც გულისხმობს ჩვენს გასულ ღონისძიებებს, სწორედ აგებული იყო ამ ასე, ამ მიმართულებით. ეს არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი. ამისათვის ჩვენ დაგვჭირდა საკმაოდ დიდი ძალისხმევის ჩადება, დიდი რესურსი ჩაიდო იმისათვის, რომ ჩვენი პრიორიტეტები გამოგვეყო. დაიწყო გასულ წელს, დაახლოებით ნოემბრის თვეში ჩვენ უკვე ვიცოდით, რაზე უნდა გავგეკეთებინა, თქვა აპელირება, რა იყო მთავარი სამიზნე ჩვენი. ამაში დაგვეხმარა დევნილთა სამინისტრო, ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა შეგვესწავლა სრულიად რეგიონებში არსებული ჩასახლებული კოლექტიური ცენტრები, მათი რაოდენობა განგვესაზღვრა დევნილების და ჰქონდა პერმანენტული გასულთი ღონისძიებები, ჩავდიოდით რეგიონებში, შევისწავლეთ დაახლოებით სოციალური მდგომარეობა და დეკემბრის თვეში შედგა და დამტკიცდა ბიუჯეტი სწორედ აი ესეთი სკრუპულოზური შესწავლით. ეს რას ნიშნავს? ახლა გასულითი ღონისძიება, ჩვენ, ესე იგი, სამინისტროს თანამშრომლების გარკვეული ჯგუფი, მუშა ჯგუფი გამოიყოფა. ჩავდივართ მაგალითად დასავლეთში, ეს ძირითადად ხდებოდა აქამდე ზუგდიდში, ვინაიდან თბილისის შემდეგ ყველაზე მეტი რაოდენობრივად იქ არის დევნილთა, ესე ვთქვათ, კონტინგენტი განთავსებული და ყველაზე მძიმე სოციალური ფონი არის სწორედ იქ. ხვდებოდით მოსახლეობას, სწავლობდით, გამოყოფდით ჯგუფებს, ვთქვათ, 0-5 წლამდე ასაკის ბავშვები რაოდენობრივად განსაზღვრავდით 5-დან 18 წლამდე და ზემოთ. სწავლობდით ძირითადად, რა ჩივილები აქვს მოსახლეობას, რომ გაგვეკეთებინა ზუსტად ამ მიმართულებაზე შემდგომში აქცენტი. სწავლობდით მწოლიარე პაციენტებს, რომ შემდგომში რაღაც გასვლითი ესეთი მობილური ჯგუფი შეგვექმნა და ამას მოყვებოდა შემდგომში უკვე მასშტაბური, ასე ვთქვათ, გასვლითი ღონისძიება. ესე იგი, ეს ხდება ჩვენსა და ჩვენს, ანუ აფხაზეთის მთავრობას, აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროსა და სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებს შორის გაფორმებული ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში. მაგალითად, ღუდუშაურის კლინიკა, ჩვენი ძალიან აქტიური მხარდამჭერი, ასევე რესპუბლიკური საავადმყოფო, ახლა შემოგვერთდა დვალის კლინიკა, ასევე ენმედიცი, ეს არის აკადემიკოს ივერიელის სახელობის ეროვნული ენდოკრინოლოგიის ცენტრი, ბატონი დავით ტატიშვილის კლინიკა, ისინი ყოველთვის არიან ჩვენი მხარდამჭერები. გამოყოფთ სპეციალისტებთან დიდ ჯგუფს, ძირითადად ეს არის 16 მიმართულება. ასევე, ესე იგი, აქ წარმოდგენილი გვაქვს აპარატურა აუცილებლად, პორტატული, ეს არის ეხოსკოპიის აპარატი ძირითადად და სხვათა შორის რამდენიმე ჩაგვაქვს ხოლმე ესეთი სპეციფიური გადამწოდებით, რომელიც არის ყველაზე მოთხოვნადი რეგიონში. ჩაგვაქვს ლაბორატორია და ხდება ასე დაკომპლექტებული, მაღალკვალიფიციური ექიმები დაკომპლექტებული ჯგუფი განლაგდება ძირითადად. ეს ხდება სამედიცინო დაწესებულებებში და მით და აქვე ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადავხადო BCI-ს ხელმძღვანელობას, ბატონ მურთას კიკორიას, რომელიც არის ასევე ჩვენი მხარდამჭერი, რომელიც ყოველთვის მხარში გვიდგას და გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ეს კომფორტულ გარემოში ჩავატაროთ ესეთი ღონისძიებები. ნამდვილად კეთილ საქმეს საქორწილებთ. თით რა მაინტერესებს აი ესეთი მასიური ჩასვლების შემდგომ, თუ შეგიძლიათ გამოყოთ ის ძირითადი პრობლემატიკა, რომელსაც ყველაზე ხშირად აწყდებით ხოლმე? დიახ, ეს არის სხვათაშორის განსხვავებულია რეგიონების და მიხედვით. აი ვთქვათ, ჩვენ გახდით ძალიან დიდი შემადგენლობით ჯვარი, არის ესეთი დაბა და დევნილებით დასახლებული ფოცხვეწერი ცნობილი, ალბათ იცით თქვენ ეს როგორი მოშორებულია საერთო ცივილიზაციისგან გახდით ამ ტერიტორიაზე და იქ არის ენდემური კერა ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიების. ასევე რევმატოლოგიური პრობლემები, ძალიან ისეთი უკვე გართულებული შემთხვევები სამწუხაროდ იქ არ არსებობს, ესეთი არც სკრინინგ პროგრამები, არც პრევენციები სამწუხაროდ ეს საერთოდ არ მუშაობს იქ და თქვენი ჩასვლით, ვთქვათ, აი მარტო გამოვლენა ხდება და დიაგნოსტირება თუ რაღაც მედიკამენტოზე მკურნალობაც არის დაგეგმილი, რომ რაღაცა პრეპარატები ჩაიტანოთ? ანუ ეს არის ჩვენი მედიკამენტებით უზრუნველყოფის კიდევ ერთი კომპონენტი ამ ჩვენი გასვლითი ღონისძიებისა. სამინისტროში ფუნქციონირებს სულ ორი პროგრამა, ესეც ნოუ-ჰაუა ჩვენთვის, ანუ სიახლეა სამინისტროში, აქამდე ეს არ ყოფილა. როდესაც ჩვენ ჩვენივე ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებით უზრუნველყოფთ ტენდერის საშუალებით, მაღალ ხარისხით, ასე ვთქვათ, ევროპული ხარისხის პრეპარატებს, ანუ ერთი პროგრამა მუშაობს თვითონ სამინისტროში და ხდება ბენეფიციარების, ასე ვთქვათ, სამინისტროშივე მიღება და დაახლოებით 100 ლარის ფარგლებში ვეხმარებით მათ მედიკამენტებს. ეს არის მედიკამენტები, რომლებიც უნდა მიიღონ მათ ყოველდღიურ
პერიოდურად და თითქმის მუდმივად, ხო? ოდესაც ქრონიკული პაციენტები არიან. ამიტომ აი ამის უზრუნველყოფა ხდება, რომ თქვათ არ შეწყდეს იგივე მედიკამენტის მიწოდება. Diag ratkomo da chwes sruliat ver moitsavt amas imetoro imedenat didia es motkhovna medikamentebze tumtsa chwen shesadzleblobis parklebshi vtsdilobt ro qolaperi maksimalurat regats lavirebasats vaketebt da am gasvit ghonisebebshi es ert-erti komponenti aris upasot rasakvirelia medikamentebit uzrunelqopa da amitom gasvit ghonisebis parklebshi titon chwen vatsdit chwens personals imsias ra preparatebit tats vart asotkat uzrunelqopilni da khteba ikve danishnulebi თანავე ხდება პრეპარატების გაცემა. რა სპეციალისტებით ხართ, ასე ვთქვათ, შეიარაღებული, ვინ მიდის აი ამ გასვლით ღონისძიებებზე? Tame da shegekitghet eters miqva tken ziritadi profesia ra ari metketqoba gulma migzon tkodamian ginekologia ro mitkhra shesabamisat ekha bunebrivia ro imkitqobis dasvats ra servisit midikhart ase vtkat ro ranairat dia vtsdilobt rom qvela spetsialisti chavrtot tumtsa es rasakvirvelia eseti ghonizdebis parglebshi sheuzlebelia magram storit is tsinapiroba gvaqs rom chven detalurats tsavlobt ano portatuli ekhoskopis aparati migaqts tipaze vitzakhet es moitsas mutsrizrusats tu vtkat მუცლის ღრუსთლიანად გინეკოლოგიურ პრობლემებს რასაკვირველია ეს რისი შესაძლებლობაც გვაქვს ადგილზე აუცილებლად მიყვარს გინეკოლოგი მიყავთ აუცილებლად ყველა გასვლაზე აუცილებლად გვყავს გინეკოლოგი რომელსაც ვთხოვთ რომ სპეციალური კითხვარები შეავსოს შედგენილი ამ მიმართულებით ეს არა მარტო იქიდან გამომდინარე რომ ჩემი სპეციალობა მეან გინეკოლოგია და მე მაინტერესებს ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა რეპროდუქციული მდგომარეობა როგორია დევნილებში და ჩვენ გვაძლევა ამის შესაძლებლობა ესეთი მასშტაბური ღონისძიებების დროს შევისწავლოთ როგორია შობადობა საერთოდ ქალის ცხოვრება რეპროდუქციული და არა მარტო ამასაკის ვთქვათ წარსულში ვთქვათ როგორი იყო მისი ანამნეზი ორსულობების მხრივ რაოდენობრივად რამდენი შეწყვეტილი ორსულობა მოხდა თუ არა ხელოვნურად შეიძლება ფაქტობრივად ვთქვი ნახევარ საქმესთან აკეთებთ იქიდან გამომდინარე რომ შეიძლება ელემენტარულად არიან იქ ადამიანები ვინც არ იციან დიაგნოზი ხო რა დაუშვათ რა აქვს და ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი არის აი უკვე როცა რაღაცა ძალიან ბევრი გვესაუბრება ხო სხვადასხვა სპეციალობის ადამიანი იგივე ლეტალურ გამოსავალზე ან სიკვდილიანობის მაღალმაჩვენებელზე კარდიოლოგიური პრობლემების შემდეგ და გულ-სისხლძარღვთა დაავადებების შემდეგ, აი თქვენ სწორად ვბრძანეთ, აბსოლუტურად სწორი ბრძანდებით, რომ ქალის მდგომარეობით ხართ რეპროდუქციულში და არარეპროდუქციულში ალბათ დაინტერესებული, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი პირველი მეორე ადგილზე დგას გულ-სისხლძარღვთა პათოლოგიების შემდეგ ონკოლოგიური დაავადებები ამ მხრივ. ჩვენ პრინციპში ბუნებრივად მივედით ზოგადად სამინისტროს საქმიანობამდე. ჯანდაცვის სამინისტროს, აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს საქმიანობამდე და თქვენ ახლა თქვით რომ აი დეკემბერში მოხდა გაწერა ბიუჯეტის, ხომ ართალია? მოდით ესე კიდევ უფრო ვრცლად გავარცოთ, რომ რას ემსახურება აფხაზეთის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტრო. შესაბამისად სახელწოდებიდან გამომდინარე ვცდილობთ დევნილების არა მარტო ჯანმრთელობის მდგომარეობა, სოციალური პრობლემებიც რაღაცა მეტნაკლებად მოვაგვაროთ. ამას ერთადად ჩვენ შუამდგომლობებით ვახორციელებთ, ძალიან კარგი კომუნიკაცია გვაქვს და კოორდინაცია ცენტრალურ ხელისუფლებასთან, განსაკუთრებით რასაკვირველია საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროსთან. ბატონი დავით სერგენკო არის ყოველთვის ჩვენს გვერდით. ამას ეს ხორციელდება იმ შემთხვევაში, როდესაც თქვათ ესეთი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, რომელიც ნამდვილად არის ყოვლის მომცველი და ნამდვილად არის რაღაც ესეთი სერიოზული წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოს ზოგადად მთელი ქართული მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის. მე შემდგომში ხდება, ანუ ინდივიდუალურად თითოეული ესეთი რთული შემთხვევის გატანა სამინისტროში ცენტრალურში ფუნქციონირებს ეგრეთ წოდებული ინდივიდუალური დახმარების კომისია, სადაც ჩვენ ვცდილობთ ჩვენი ყველაზე მოწყვლადი პაციენტები, რომელთაც თქვა ყველა სახის დაფინანსება ამოწურული აქვთ ეს სახელმწიფო მხრიდან დაწესებული ლიმიტები, არის განსაკუთრებული შემთხვევა, რომელიც თქვა არანაირი სახსრებით არიფარება არც სადაზღვო კომპანიების მხრიდან და არც სახელმწიფოს მიერ დაწესებული არენერის სტანდარტით და გადის ეს ასეთი რთული შემთხვევები კომისიაზე და ყოველთვის დადებითად ხდება გადაწყვეტა. ასევე ჩვენს სამინისტროშიც ფუნქციონირებს ეს ინდივიდუალური დახმარების კომისია, რომელიც გულისხმობს ჩვენი პროგრამების დაკმაყოფილებას, ჩვენი პროგრამის ფარგლებში ეს არის ძირითადად ჩვენ ესეც ძალიან დიდი ესე ვთქვათ შესწავლის შედეგად ჩამოყალიბდით თუ რა იქნებოდა ჩვენი მიმართულება თვითონ სამინისტროს პროგრამული უზრუნველყოფა, ჯანდაცვის სამინისტროში მივავლინეთ რამდენიმე თანამშრომელი, რომელთაც კარგად ესე დეტალურად შეისწავლეს ის პროგრამები, რასაც დავაზობს თვითონ
სახელმწიფო პაციენტებს და შევარჩიეთ ისეთი ნიშები, რომელიც ფაქტობრივად არც ერთი წყაროთი არ დაფინანსდება. ესეთი გამოვავლინეთ, გაგუჭირდა სხვათა შორის ძალიან, მაგრამ გამოვავლინეთ მაღალტექნოლოგიური კვლევები, როგორც არის ვირტუალური მაგნიტური რეზონანსული ტომოგრაფია, ასევე კომპიუტერული ტომოგრაფია კონტრასტით, ანგიოგრაფიით, ნარკოზით. ეს არის სხვათა შორის ძალიან მოთხოვნადი და მოთხოვნადი. ძალიან, ძალიან ძვირადღირებული და ფაქტობრივად ახლა ეს მოწყვეტილი კატეგორია, რომელიც ჩვენ გვაკითხავს, რა თქმა უნდა, გადახდის უნაროა და ვიცით, ხშირ შემთხვევაში ეს კომისია არის იმისი, რომ გაიტანოს, განიხილოს, ჭირდება თუ არა ამას ნამდვილად ამ ბენეფიციარს ამა თუ იმ სახის მაღალტექნოლოგიური კვლევა, მაგრამ სამწუხაროდ ისეთი შემთხვევები ვლინდება მცირე ასაკის ბავშვებში, რომ ფაქტობრივად ვფიქრობ, რომ ყველა უნდა დაკმაყოფილდეს. ესეთი მძიმე ონკოლოგიური პაციენტებიც ესეთი კვლევების დროს აღმოგვიჩენია, რომ ნამდვილად ფიქრობ, რომ თავდაპირველად მე ისევ გასვლით ღონისძიებებ თან, ასე ვთქვათ, გადავინაცვლებ, რადგან ნამდვილად ძალიან კეთილი საქმე არის და საინტერესო თვითონ ის პაციენტები, ანუ აი ეს ადამიანები, ვინც მოწყვეტილები არიან თავიანთ აფხაზეთ და ზოგადად, აი თქვენი ჩასვლით როგორ გეგებებიან, ან თუ არიან დამჯერი პაციენტები, რასაც და ან თუ აქვს სურვილი, ხა ერთია როდესაც დაუშვათ, როდესაც ჩადიხართ, მაგრამ ნუ სამწუხაროდ არსებობს ისეთი კატეგორია, ალბათ რომ არ ვი არაფერი არ მჭირს, მე კარგად ვარ და ალბათ ქონიათ თქვენც ალბათ არა ესეთი შემთხვევები. ესეთი საკმაოდ იშვიათია, რომელიც ამბობს, რომ ყველაფერი კარგად არის მის ცხოვრებაში და აბსოლუტურად ჯამრთელია პირიქით. უფრო მეტად გვიწევს ხოლმე რაღაც აგრესიულ პაციენტებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ისინი წლების მანძილზე რაღაც ჩამოუყალიბდა და განსაკუთრებით სამთავრობო სტრუქტურების მიმართ სერიოზული უნდობლობა და ამის რეალური საფუძველიც მათ აქვთ, რასაკვირველია. ჩვენ ვცდილობთ, თუ არაფრის შესაძლებლობა არ არის, მოვეფეროთ მაინც ამ პაციენტებს და რაღაცა ესეთი მორალური პოზიტივი მაინც იმედი სულ მცირე, რაც შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ მათთვის. თუმცა ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად ეს ფონი განვმუხტოთ. მე ხშირად ვამბობ, რომ ყველა გასვლით ღონისძიებას აუცილებლად ვესწრები და აქტიურად ვარ მე თვითონ ჩართული ამ ყველაფერში და ვამბობ, რომ განმნაღველის ფუნქციას ვასრულებ ძალიან ხშირად. იმიტომ რომ ეს არის შესაძლებელია მთავრობის არჩევანიც, რომ ასეთ მნიშვნელოვან პოსტზე და დაძებულ სიტუაციაში მანდილოსანი აერჩია. ეს და მე როგორი მანდილოსანი არაჩეულებრივად გამოეყურებით ქალბატონ ქეთევა და როგორ ახერხებთ, რომ აი ხუთი შვილის დედა და მე მართლა შოქში ჩავარდი, ოღონდ გულწრფელად მინდა გითხრათ, როგორ ახერხებთ აი ამ ხელა, ასე ვთქვათ, ტვირთის ზიდვას. მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ ნამდვილად არ არის თქვენი საქმე იოლი თან ხუთი შვილის გაზრდას და თან ასე არჩეულებრივ ფორმაში რომ გამოიყურებით. უღრმესი მადლობა კომპლიმენტისთვის. ვიცით რა, ძალიან რთულია, რასაკვირველია, თუმცა მე ვარ ის ადამიანი, რომელიც ყველა გამოწვევას ცხოვრებაში უყურებ პოზიტიურად. ეს არის შემდგომი ბარიერი, რომელიც აუცილებლად უნდა გადაელახოს და ვცდილობ ყველაფერს ძალიან დადებითად ესე მოვეკიდო და შევხედო, რომ ყველაფერი კარგად იქნება ცხოვრებაში. ამიტომ რა თქმა უნდა, არ გამიცნობებია ხშირად მეუბნებიან, როგორ გააჩინე ხუთი შვილი, თანაც ეს კარიერა არც ერთ მომენტში წყვეტ არ მქონია და არასდროს არ ყოფილი არის, არ მქონია ეს მომენტი, რომ რაღაცა პასიურად არ ყოფილი. არა, ნამდვილად. სხვათა შორის რაც მეტი საქმე გაქვს, მით უფრო ორგანიზებული ხარ. ეს არის ახლა კეთახობით, ეს არის რაღაცა ალბათ მენეჯმენტის წორი უბრალოდ. სახშიც არის ეს აუცილებელი საქმე. რა თქმა უნდა, სახლის მენეჯმენტის დაგეგმარება იცის, ის ქვეყანასაც დაალაგებს დაწონებული ვარ. დამერწმუნდეთ, როდესაც ქალი დიასახლისი წარმატებულია ოჯახში, ის ბევრად მეტს იზამს გარეთ, ოღონდ ეს თავისთავში მე უნდა აღმოაჩინოს. პრაქტიკულად თქვენ დაანგრიეთ ყველა სტერეოტიპი, რომ კარიერა და ოჯახი შეუთავსებელია. ამაზე რომ მანდილოსნებო, გააჩინეთ შვილები და კარიერაც თავისუფლად შეგიძლიათ რომ აიწყოთ. მე ვფიქრობ, რომ ისეთი რეზუმეს სახით, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც ჩვენი გადაცემის დროც იწურება და შესაბამისად ეს ვთქვით, მე და თამონასაც გვაქვს რაღაცა გარკვეული დრო დასატოვებელი იმისთვის, რომ ჩვენი ბოლო სიტყვა რაღაცნაირად ვთქვათ, მაგრამ როგორ რაღაცნაირად აი თქვენი სამომავლო გეგმები რო გითხრათ და რამდენად ხომ მე არ მინდა ციფრებში ჩავეძიოთ, თქვენი აზრით საკმარისია ის ბიუჯეტი, რაც არის თქვენი საქმიანობისთვის? ხა ეს არასოდეს არ არის საკმარისება. ხო, მაგრამ აი მე მინდა მაინც პოზიტიურად დავამთავროთ, რომ ალბათ ყველაფერი ეს არის ნამდვილად წინგანდადგმული ნაბიჯი, ისე რომ არ არის ჩვენი დევნილები დავიწყებული მთავრობისგან, ამის იმედი მინდა ვიქონიო. აი რა არის თქვენი სამომავლო გეგმები? ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ეს
ყველაფერი თვითონ დევნილი მოსახლეობისთვის საზოგადოებისთვის გააცნობიერებს, რომ მათი მთავრობა, აფხაზეთის მთავრობა, ნუ რასაკვირველია ცენტრალური, მაგრამ ჩვენ მე ხა ჩემი პოზიციიდან ვისაუბრებ, რომ არის მათ გვერდით და ჩვენ ნამდვილად ზრუნავთ და ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, არამარტო ჩემი უწყება, რომ მათი ცხოვრება არამარტო ცოტათი გაუმჯობესდეს, ეს არამედ რაღაცა სერიოზული გარდასახვა, გარდატეხვა მოხდეს და ჩვენ ამას ყოველთვის ვცდილობთ ეს ჩვენი სატკივარი გავიტანოთ სხვა ყველა უწყებაში, თუნდაც ეს იქნება პარლამენტი, ჩვენ ზემდგომ სტრუქტურებში აუცილებლად, იმიტომ რომ ისე კარგად ეს პრობლემები არავის არ აქვს გათავისებული, როგორც ჩვენ. Მე ვფიქრობ, რასაკვირველი ბიუჯეტი არ არის საკმარისი და ყველანაირი საფუძველი არსებობს იმისა, რომ თუნდაც ჩემი ბიუჯეტი გაიზარდოს, თვითონ ჩვენი მთავრობის თავმჯდომარე ბატონი ვახტანგი ყოველდღე ყოველთვის ესწრება ამ ღონისძიებებს და თვითონ ამბობს, რომ რასაკვირველია ეს ჩვენ უკვე სულსხვანაირად უნდა დავგეგმოთ მომავალი წლის ბიუჯეტი, სულ სხვა პრიორიტეტები ჩვენ უკვე ვიცით. Ra არის კიდევ უფრო უკეთესი დევნილი საზოგადოებისათვის, როგორ გავაუმჯობესოთ ეს სერვისები, ჩვენ უკვე გვაქვს ამასთან დაკავშირებით სერიოზული კვლევა ჩატარებული. ამიტომ ვიმედოვნებ, რომ ეს არამარტო ჩვენი ასე ვთქვათ სახსრები და გაიზრდება ეს ყველაფერი. რაღაც არ ვიცი ხარ, ხმა მაღალი ის არ გამომივიდეს, მაგრამ თვითონ ცენტრალური ხელისუფლებაც ალბათ ვფიქრობ, რომ რასაკვირველია, თუმცა ამის დეფიციტ ნამდვილად არ განვიცდით. ძალიან კარგი, ეს ერთ-ერთი დამაიმედებელი ნოტა, იმიტომ რომ თითეული ადამიანისთვის თავისი პრობლემა ძალიან მნიშვნელოვანია და იმ ორგანიზაციისთვის, რომელმაც უნდა განსაზღვროს, თქვა, რამელი ბიუჯეტის რა ნაწილი საით გადაკაჩოს, ეს კიდევ უფრო რთულია, იმიტომ რომ რაღაცნაირად უნდა ვიღაცა გამოყო, ხო მართალია? და მე დაწყებული ვარ, რომ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც, ну, როგორებიც არიან თუნდაც ცხოვრობენ. თელ ცხოვრება ეხათ მართლა ძალიან რთულია. ეხა ჩვენ დასაწყისში ვამბობდი და საუბრობდი ზუსტად, როდესაც ნუ ზაფხული მოდის და რა კარგია დასვენებად. ეხა ის ადამიანები, ვინც მთელი ცხოვრება შრომობდნენ, ცხოვრობდნენ, წვალობდნენ და უცბად ერთ დღეს აი ეს არაჩვეულებრივი მართლაც ფანტასტიკური ადგილები ფაქტობრივად, ხო, ნამდვილად. მაგრამ ქაუტონ ქეთევან, ჩვენ იმეც ვიტოვებთ, რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. ჯერ იქიდან დავიწყოთ, რომ მართლაც რაღაცა ისე სიურპრიზად გამოგვივიდა და თან ალბათ ყველაფერი ისე არ ხდება, რომ აი დღეს ჩვენი ასე ვთქვათ შემაჯამებელია ეს სეზონის გადაცემა, აი ესე დადებითად არაჩვეულებრივად ასე ვთქვათ დავასრულეთ. იქიდან გამომდინარე, რომ ესეც ალბათ რაღაცის ნიშანია იმისი, რომ ეს დაწყებული საქმე თქვენი, აი თუნდაც ჩვენ რომ სექტემბერში განვახტებით და შესაბამისად ჩვენ კიდევ მოგიწევთ აუცილებლად ის იმ შედეგებზე ვისაუბრებთ, რომელიც თქვენ უკვე დაიწყეთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ შედეგები იქნება ძალიან წარმატებული და ძალიან ასე ვთქვათ დადებითად იქნება ყველაფერი გადაწყვეტილი და მინდა გისურვოთ მხოლოდ წარმატება. აქვე ეკა სალაიას მენან გინეკოლოგს დიდ მადლობას გადავხდით, რომ თქვენი თავი გაგვაცნო და ასე ვთქვათ მოგვეცა საშუალება თქვენთან შეხვედრის. დავამატებდი ერთს: შემთხვევითობები შემთხვევით არ ხდება. ეს არის ძალიან ცნობილი ფრაზა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი დღევანდელი ბოლო გადაცემა, რომელიც სტუმარის პრაქტიკულად გამოდექით თქვენ და რომელიც დახურავთ ასე ვთქვათ დღევანდელ სეზონს, მე იმედი მინდა ვიქონიო, რომ რაღაცა ძალიან კარგი ინფორმაციით გახსნით კიდეც ჩვენ სეზონს. Ну, ნახოთ რა იქნება. ყოველ შემთხვევაში შეიძლება ნახოთ რა იქნება და არ ვიცით ამონა დავამშვიდობოთ სტუმარს და მე ვთქვათ ორიოდე სიტყვა. ალბათ ასე აჯობებს, კი. ძალიან დიდი მადლობა ქაუტონ ქეთევან, მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს მენელს შევახსენო, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანდაცვის მინისტრი ქალბატონი ქეთევან ბაკარაძე იყო ჩვენთან სტუმრად. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ეს ენერგიულ ასე ვთქვათ ფონზე უნდა დაგემშვიდობოთ. რაღაცა ცოტა მინორში ძვართ, რა თქმა უნდა. ეს უბრალოდ ამას ვერ გავექცევით, რადგან 15 ოქტომბრიდან დღევანდელ დღემდე მე ვფიქრობ, რომ ძალიან ერთგულად ვემსახურებოდით. შე რა სიტყვი? ძალიან ერთგულად, ძალიან ენერგიულად, ძალიან დიდი სიყვარული, ძალიან დიდი მონდომებით, აბსოლუტური ყოველგვარი ნიღბისა და რაღაცა თამაშის გარეშე. მე ასე ვთქვათ. და მე უბრალოდ იმეც ვიტოვებ, როდესაც ჩვენ შევხვდებით სექტემბერში ჩვენი მსმენელი
ასევთქვათ ყოველთვის იქნება სადარაჯოზე. როდის დაიწყება დილის გადაცემა ვიტამინი და ჩვენ აუცილებლად ასევთქვათ სექტემბერში შეგიხმიანებით და იმ რაოდენობის ვიტამინებს მოგაწვით, რომელიც მაქსიმალურად თქვენს გუნება განწყობას, ჯანმრთელობას მოუხდება. მე კიდე მინდა ჩვენი დღევანდელი შეხვედრა და სეზონი დავასრულო მადლობით. თამუნა, მადლობა შენ. დიდი მადლობა შენც. მადლობა ნიაპატაშურს და თათაოდი შარიას საინფორმაციო გადაცემის წამყვანს. მადლობა პირველ სამედიცინო რადიოს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო ეს სეზონი ჩვენთვის. ნამდვილად. ძალიან საინტერესო. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის ეს ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ხნის პრაქტიკა ჰქონდა რადიოში მუშაობის. პირველი სამედიცინო რადიო ეს კიდევ ასე ვთქვათ, სხვა დამატებითი იყო ნამდვილად. და აქვე მე არ ვიცი, არავის არ გამომბო ყველა ჩვენ სტუმარს პირველი დღიდან 15 ოქტომბრიდან 30 ივნისის ჩათვლით. თითოეულ თქვენგანს მინდა გითხრა დიდი მადლობა და თუ კი ეხლა ვინმე ჩვენ გვისმენს, ვისაც აი ეს თვალის მხედველობით აქვს სურვილი რომ გადააავლოს იმ სტუმრებს თვალი, მე უბრალოდ ვეტყვი რომ შედით Facebook-ზე MedFM 103.3. იქ დაინახავთ ორ გოგონას, ორ მანდილოსანს, ორ რა ვიცი, რა დავარ, ორ ვიტამინს. არსებობს იქ ჩვენი ფონოტეკა, ფოტო ალბომი, სადაც თქვენ ნახავთ პრაქტიკულად სრულ ჩამონათვალს და ვიზუალურ მხარეს გადაცემებიანა ჩანაწერებს, თუ ვინ სტუმრობდა დილის გადაცემას ვიტამინი მთელი ამ ხნის, პრაქტიკულად ალბათ 10 თვის განმავლობაში. კი, რა თქმა უნდა, ყოველ დღე, ასე ვთქვათ, შაბათ კვირის გარდა. ასე რომ თითოეულ თქვენგანს დიდი მადლობა გაწეული სამსახურისთვის და მადლობა პირველ სამედიცინო რადიოს. რა თქმა უნდა, მეც ყველას მადლობას გადაგიხდით და ფაქტობრივად სულ რაღაც 2 თვით გემშვიდობებით. არ მოიწყინოთ, მეგობრებო, ალბათ მინდა გითხრათ რომ მუსიკა როგორც ესეთი რომელსაც მე არაერთხელ აღვინიშნავს რომ ძალიან ხარისხიანი, ძალიან კარგი, პოზიტიური მუსიკა ჟღერს MedFM 103.3-ზე, შეგიძლიათ მოусმინოთ. განსაკუთრებით მე ვიცი რომ მანქანებში როდესაც ჩასხდებით მაშინ მომართავთ ხოლმე მას, ასე რომ არ უღალატოთ ჩვენს ტალღას და ჩვენ სექტემბერში როგორც უკვე გითხარით ვიტამინებთან ერთად დაგიბრუნდებით და მხოლოდ და მხოლოდ პოზიტივით, სიხარულით, სიყვარულით კარგ ლამაზ დასვენებას დღეებს გისურვებთ. ხვალიდან მეგობრებო თქვენ შეგიძლიათ ისე ადრე გაიხვიცოთ, მაგრამ დარჩით ტალღაზე MedFM 103.3. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.